რომ საქართველოსა და ევროკავშირ შორის ელექტროენერგიის კაბელის პროექტი აღმოსავლეთ პარტნიორობის ეკონომიკური და საინვესტიციო გეგმით დაფინანსდება, დაწერა ევროკავშირის სამეზობლო და გაფართოების საკითხებში ევროკომისარმა. განცხადებაში ვკითხულობთ, რომ პროექტის ღირებულება 2.3 მილიარდი ევროა. ოლივერ ვარჰეი სოციალურ ქსელში აღნიშნავს, რომ ელექტროენერგიის კაბელი საქართველოს და მთელ სამხრეთ კავკასიას რუმინეთთან დააკავშირებს, რაც მწვანე ენერგიის ევროპაში ექსპორტს უზრუნველყოფს და ორმხრივ მედეგობას გააძლიერებს. მისივე თქმით, აღმოსავლეთ პარტნიორობის საინვესტიციო გეგმა ასევე მოიცავს სატრანსპორტო პროექტებს და სავაჭრო მარშრუტების გაძლიერებას.